და დადგა დრო გადავინაცვლოთ ანი გიუნტერთან, რომელიც ეივონის წარმომადგენლებთან არის ერთად დილიდან. დილამშვიდობის ანი. დილამშვიდობის არა მხოლოდ ეივონის წარმომადგენლებთან ერთად. წითური თმის ქერას და წაბლისფერის წარმომადგენლებიც შემოგვიერთნენ და მინდა უკვე გაგაცნოთ ახალი მანიკა ასათიანი განახლებული მეიქაპით საახალწლოთი თუ შეიძლება კამერაზე იმუშავეთ ქალბატონო მანიკა და ვაჩვენო და ავხსნათ ლიკას თხოვთ რომ მანიკას მაკიაჟი კაბის შესაფერისთან სტილშია კაბაც თუიალა და კონტურული აქცენტია უფრო გაკეთებული მანიკას სახეზე და ძველი შიმერებით და ჩრდილებით ეტყობა ხაზიერი გასმული თუ არ ვწდები ყავისფერი ფანქრით რომელიც ძალზედ აქტუალურია რო ხდება ყავისფერი ფანქარი და ყავისფერი შიმერებით აქვს ესენი რა ქვია გაკეთებული და აქცენტ ტუჩზე მე ვიცი რომ მანიკა ანუ ამჯობინებს ძალიან სადა ტუჩსაც, თუმცა ამჯერად ბზინავი გამოვიყენე. კი, და რაღაცა პომადაც ის აქვს, ცოტა ბზინავი და კონტურით რაღაცა სხვა ფერი ვარჩია. მე პირადად ძალიან გვაყოფილი ვარ. მზად არის მანიკა წასასვლელად კლუბში, დისკოზე, მაგრამ აკლიე აქსესუარი, რომელიც ასევე უნდა შევარჩიოთ ეივონის კატალოგიდან. ეივონის კატალოგიდან მანიკას მე შევურჩევდი აი ამ კლაჩს, რომელიც თან მის მაკიაჟსაც ხდება, მის სტილსაც, იმ ადგილს, სადაც მიდის და კაბასაც და აი ამ სამაჯურებს, რომელიც ვფიქრობ, რომ ძალიან ისეთი მოდური და თანამედროვე იქნება. დაგვენახე მანიკა. მე მგონი მზად ხარ წასასვლელად გილოცავ ახალ წელს, მოკლედ 12 სულ მალე დადგება, მაგრამ ჩვენი დროს დადგა ნანატრი, რომელიც როდესაც უკვე ვისაუბრეთ, თოვლის ბაბუას ფუნქციას შევითავსებ და აი გავათამაშებ ამ არაჩვეულებრივ კალათას. უბრალოდ უნდა დარეკოთ ნომერზე 220 0030, ანუ 220 0030 და უბრალოდ უნდა გვიპასუხოთ თუ სადაური ბრენდია ეივონი. პრინციპში წინა ჩერტვაში ძალიან ბევრჯერ ვისაუბრეთ ამაზე, ეხლა ყურადღების გვისმინით ალბათ კიდევ ერთხელ წამოგცება. გადავინაცვლოთ უკვე ნათია წიწილაშვილთან დილამშვიდობის, რომელსაც ჯერ მაკიაჟს ძალიან გასწორდება დღის მაკიაჟს და ღამის მაკიაჟისგან და დავასრულებ. უკეთებ ისიც ახსნათ, იმიტომ რომ ნათია აპირებს შეხვდეს უნდა შევხვდე ახალ წელს ბუნებაში. ის გავსეთ სხვათა შორის ბევრი აპირებს ქალაგარად გამზავრებას და მე მგონი საუკეთესო მაგალითი იქნება. იმიტომ რომ დრაკონის წელიწადს, ანუ დრაკონს ესე სურს, რომ აი ბუნებაში უნდა შეხვდე ხო ახალ წელს. ნათიას იმედი აქვს, რომ დრაკონიც დახვდება სადღაც იქ ბაკურიანის მთებში. მივესალმები ასევე ნათია დუმბაძეს, არაჩვეულებრივად გამოიყურები, განსაკუთრებით მარცხენა თვალს აღნიშნავდი. დიდი მადლობა. მხოლოდ მარცხენა თვალი ჩემი ვიფარგლები სულ ცოტა ხანში ვიქნები მზად. მე ვაპირებ ქალაგარეთ წასვლას. თუმცა მანამდე აუცილებლად კი, ჩემი ჩაცმულობიდან გამომდინარე. მაკიაჟიდან გამომდინარე, მეიქაპიდან, მე გვიხსენი რას უპირობთ ნათიას და რა ფერებთან ვიმუშავეთ ამჯერად. ნათიას სახის ტიპი და თმის ფერის გათვალისწინებით. ვინაიდან ჯერ აპირებს რესტორანში წასვლას, გადავწყვიტეთ რომ გაგვეკეთებინა smoky eyes, ეგრეთ წოდებული კვამლისფერი თვალები. დავიწყეთ ესეთი მუქი ვაჩვენოთ როგორ კეთდება, იმიტომ რომ ჩრდილის გამოყენება პირველი ფენა თავიღეთ. ნაცრისფერი და არა შავი. პრინციპში მე შავა ეს უკვე ბუნებრივად აქვს გარუჯული კანი. საკმაოდ ბზინავი, საახალწლო. ამის მერე შევურევთ კიდე ესეთ მუქ ტონებს, უფრო რომ გამოვკვეთოთ თვალის კონტური. და იქ საბოლოო ჯამში იქნება ძალიან ლამაზი და ეფექტური. შეიძლება სახის ნათლის კონტურებს, ანუ აი მსგავსი მაკიაჟი ადიდებს თვალს, აპატარებს, აი რას ურჩევ სახის ტიპაჟიდან გამომდინარე, მათთვის smoky eyes-ი მე თვალს აპატარავებს და უფრო ლამაზად გამოკვეთავს თვალის კონტურს. და სვავს. კი, ძალიან და ანუ სახეზე გავაკეთეთ რუჯი მუქი ფერის ტონალობებში, რომელმაც დაუთხელა სახის ნაკვთები, ვისაც ეს პრობლემა კიდე სიმსუქნის და დაიფარონ, ის შეგვიძლია მუქი ტონალობებით ეს ყველაფერი დავათხელოთ. და ეს პრობლემა ნათიას შემთხვევაში ნამდვილად არ აღინიშნება. ერთ საათში ისე დაგიბრუნდებით, რა თქმა უნდა, გამარჯვებულთან ერთად. დროებით.